интереسو აქტივობები იყო შემოთავაზებული რომ ცოტა ნერვიულობ კიდევაც ძალიან მოკრძალებულია ჩემი პრეზენტაცია თუმცა ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება მე გახლავართ გარდაბნის მუნიციპალიტეტის სარტეჭალის მეორე საჯარო სკოლის ხელმძღვანელი პროექტსაც მე ხელმძღვანელობდი და მე გზურებას მოდმევად გვიწევდა ლიდერობის ექსპერტი ხალბატონი ლია კობესაშვილი ჩვენი ჩვენი სკოლაში არის 45 მასწავლებელი ერთი მენტორი 5 წამყვანი და ახლობებით 823 дати мосштабле რაც შეეხება საკითხ თუ რატომ ავირჩიეთ ეს თემა ანუ ჩვენი პროექტის სახელწოდება პირველი სლაიდიდან თუ მიაქციეთ ყურადღება არის ჩვენ დედამიწა ნასესხები გვაქვს ზოგადად პროექტის გაკეთება როცა განვიცრახეთ მოსახლე თვითმართველობასთან ერთად დავჯექი და როცა დაისვა კითხვა რომ აი რა პროექტია გვერჭია სკოლას აი პირდაპირ ეს სურათები თქვენ რა სასხედავთ არის მათmier გადაღებული სხვადასხვა საგნობრივი საგნ რბი აქტივობის ფარგლებში სოფელში და პირდაპირ თქვენს რომ მოდი მაშინ ეს თემა ავირჩიოთ რამდენად დაბალი ცნობიერება იყო ჩვენს სოფელში და რამდენად აქტუალური იყო ეს თემა ჩვენი სოფლისტვის მე მგონი სურათებიც მიგვანიშნებს და მიგვანიშნებს და დიახაც დაუკავშირეთ ეს თემა როგორც კოლეგებს აბრძანებს და მე არ მითხარ ამაზე ხო თავი კიდევ შეგაჭინოთ ასსალო პროექტის ფარგლებში ასსკოლო პროექტის ფარგლებში ერონულ ასსალო გეგმას რა თქმა უნდა ზოგადი განაცლებების ერონულ მიზნებს აეროსასალოგებმის მე13 მუხლის ერთ-ერთ კომპეტენციას გარემოსდაცვით განაცლებას, გრადი განვითარებისათვის და მოკლედ ასევე გამწვол კომპეტენციას ეკოლოგიური ციგნიერების თვალსაზრისით მართლა კიდევ არ მინდა რომ ახლა ეს მართლა წავიკითხო და რაღაცა მოსაბეზრებელი გამხადო ამის მოსმენა, ეს კოლეგებთანაც კარგად ჩამოაყალიბებს და ყველასთვის ცნობილია ეს საკითხები და დავგეგმეთ მოკლედ პროექტის განხორციელება. პროექტის განხორციელება მოსალთათვით მართლობილების გადაწყვეტილება კი იყო პრიორიტეტული, მაგრამ რა თქმა უნდა მასშტაბლებების ფარში დგომითა და დახმარებით მოხდა ეს ყველაფერი და როცა უკვე დავჯერით და ვიფიქრეთ რომ რანაირად გაგვეკეთებინა ეს პროექტი გადაწყდა რომ სადამრიგებლო საათების ფარგლებში უნდა განხორციელებادات ეს საკლასო აქტივობების ფარგლებში უნდა განხორციელებინათ და აი ახლა თქვენს წინაშეა ერთ-ერთი კლასის mini პროექტია ესა გარემოს დაცვის მიმართულებით უბრალოდ მათ აირჩიეს ანუ გრადი განვითარების 17 იმიზანი კლასებმა გადაინაწილეს, ვინ რა მიზანს აირჩევდა. რა თქმა უნდა, ყველა მიზანი არ იყო არჩეული, მაგრამ რამოდენიმე მიზანი იყო არჩეული და ეს mini პროექტი განხორციელდა მაგალითად მე-4 biznes პარკლებსში ხარისხიანი განათლება და მოწავლეებმა პატარა ვიდეო რგოლები ჩაწერეს ინფორმაციული ხასიათი სხვადასხვა აქტივობებზე გამディტრებული გარმეთებს ახალი წესები მე არ მითხა ამაზე ხათ თქვენი კურატრება შევაჩერო გადავალ შემდეგ აქტივობაზე. აა ნუ პროექტის მოკლე აღწერილობას ხედავთ, რა თქმა უნდა აქ ცნობიერებაზე იმუშავეს მასშტაბებმა, ბუკლეტები შექმნეს და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი თavari აღმოჩენა რაც იყო, საერთოდ პირველ რიგში მოკლება თემში რომ გააკეთეს და საკუთარი ოჯახებიდან დაიწყეს მასშტაბებმა ამის აღწერა, მართლაც აოცარი იყო, რომ გამოკითხულთა მხოლოდ რა ვიცი, წვენია კიდევაც რომ თქვა რა. გამოკითხულთა სარგავს 5%-ზე მეტი მეც წარმოგენა არ ქონდა მტრადი განვითარება საერთოდ ვადები მტრადი განვითარება რაც მოასწავდა რაც ითვალისწინებდა და ამ პუნქვითაც ვფიქრობ რომ საკმაოდ სერიოზული მუშაობა გაწიეს ჩვენ მოსწავლეებმა პოსტერების სახით ბუკლეტების სახით საინფორმაციო ert-erti მოსწავლის პატარა ვიდეო გოლი ჩაწერა მან რომელთა საზოგადოებას მოუწოდებდა რომ თქვენი სახრებიც ეს წინ ჩამოარახებს თქვენი მიერ დაუტევლად გადაგდებული ყოველიnabla ყოველი ბოთრი წვეს სახების ადავსებას უქმნ კარგი, თავსაღარ შეგაჭენთ. ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი, ძალიან ლამაზი პოსტერები გააკეთეს მოსწავლებმა, გამოიყენეს მთელი თავისი უნარები, ხატვის მიმართულებით, ხელოვნების მიმართულებით, ჩოდნის მიმართულებით და გამოფენები მოეწყო სასკოლო კალিদორებში, აი ესეთი ლამაზი პოსტერების გამოფენები მოეწყო. ეს აქ ხედავთ თქვენ კადრებს, როცა სასკოლო თემში მშობლებთან მოსწავლები აკეთებენ ცნობიერების კротკით აი ამ ბუკლეტების გადაცემას და ინფორმირებულობას ერთი ვიდეო ასევე ადგილობრივი თვითმმართველობასთან მოსავლემ გააკეთა ესეთი ჩანაწერი და მიაწოდა მოსავლე муниципальસો მეריה მისერთი ჯერის მეური საჯარო სკოლის მერი გრასის მოსാവ് რეგიორგიჩი გამოიწევარ საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის ოფ უკაცრავად ბიეთოფერ შეარსებული ნეგავ საყლეები შეარსებული მგまりობას როგორც თქვენ ხედავთ ჩვენ ზમીერ მოძალებული სურათზე გარდა იმისა რომ ნაგავი ჭერჭკეთი ართება საშიშობები ეპიდემიის გავრცელებისა ნუიწოდეთ დავამატოთ ნაგვის урნები თქვენ უახროვეს ეს ხდომას ან ბიუჯეტის შემოდგომა და გეკნესაც გაითვარეს წინოთ ნაგვის урნების დამატება ყრაობა მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგ უკვე მოვაწდეთ დასკვნिती ღონისძიება, სადაც ყველა კლასის მიერ განხორციელებული აქტივობების ფარგლებში შემაჯერებელი სიტყვები, წარმოდგეს ვიდეო რგოლები აჩვენებს და ჩვენი ისე ვთქვათ პრეზენტაციები მინდა გავალამაზო ერთ-ერთი ჩვენი მოსწავლის მიერ შესრულებული სიმღერით ცოტახანი და ბოლოს შემოжерფასებო მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო იმ შედეგებს, რაც ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავინახეთ. რა რა დავინახეთ ჩვენა პროექტის განხორციელების შედეგად. თანამშრომლობი თი კულტურის განვითარებას ხელი ნამდვილად შეუწყო მასშტაბლებში. რა რანაირათ, კერძოდ იმით რომ ფაქტობრივად მდგომარეობა შევაფასეთ ertoblivat. და თქვენ ნახეთ დასაწყისშიც რომ საკითხი, ესე იგი რა საკითხი აგერჩია სასკოლო პროექტიისთვის, სწორედ ფაქტობრივ მდგომარეობამ განაპირობა. დავსახეთ ამოქმედობებმა აქტივობები შევიმუშავეთ, როგორjobდა რიგებებს გაეკეთებინათ, საკლასო აქტივობებში ჩაეშალათ, საგნობრივა და სხვა თაშიორის რამდენიმე საგნობრივი საგნობრივ პანელზე იქ იყო ჩვენი რამდენიმე მასშტაბელი წარმოდგენილი. ერთობლივა დაისახა ეს ყოლაფერი სადა რიგებრო პროგრამებში გაიწერა და ამ ყოლაფერმა რა თქმა უნდა თანამშრომლობიტ კულტურას ხელი შეუწყო. თანამშრომლობით ერთგვარი უსაფრთხო სივრცე გაიხსნა ჩვენი მოსწავლეებისთვის, ერთობლივი ღონისძიებების, აქტივობების, სამოქალაქო ცნობიერების გაზრვის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა გლობალური მოქალაქის ღირებულებების გააზრებისთვის და არანაკლებ იმ ნიშნულობა კონდა ამ ჩვენს მიერ განხორციელებულ პროექტს თემში ცნობიერების ამაღლებისთვის. მათ ესე იგი მე დასაწყისშიც მოგახსენეთ რამდენად დაბალი იყო ზოგადად ცნებაც კი დრადი განვითარება და მე დარწმუნებული ვარო რომ დაახლოებით ერთი არ მეკნება ახლა ძალიან ისეთი მასშტაბებზე амბიცია, მაგრამ სადღაც 30% მაინც ჩვენი თემისა ძალიან დიდი სოფელია საртіჭალა, უკვე სულ ფასოვნად შეუძლია, გითხრას რა არის და რას მოიაზრებს და ეს ყველაფერი ასევე აქტივობებშიც არის განხორციელებული. გარდა ამისა, მე ჩემი დრო მეგონიი ცოტა მაქვს კიდევ და მე მინდა არ შემიძლია, არ შევეხო ზოგადად იმას, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ. რა პროცესშიც ახლა ჩვენ ვართ შემოძირფასებო. ფაქტიურად ეს არის აქტივობები გამფენილი, ესე ვთქვათ, მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის ფარგლებში სხვადასხვა აქტივობების სახით. და მე მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ერთი ან სივრცეში მრავალფეროვანი აქტივობებით ჩვენ ერთგვარი დესპანებივით ვიქეცით ჩვენი მოსავლეების სახით საზოგადოებაში აი მღერებულებების იმ პრიორიტეტული კომპეტენციების გააბნევით და დესპანების გაშვებით ჩვენი მოსავლეების სახით რასაც თქვენ ყველანი რა თქმა უნდა ჩემ მოკრძალებულ წულსაც აღნიშნავდი შეგვაქვს და აღსთოვანებული ვარ აი კოლეგების მიერ შექმნილი ბევრი რაღაცა იდეების დამება და მომავალი სასწავლო წრესთვის მათ განხორციელებული აქტივობებიდან გამრავალფეროვნების თვალსაზრისით და ასევე არ შეიძლება არ აღვნიშნო, ახალი გამოწვევების წინაშეც დაგვაყენა ისიც, ჩვენ აი ამ განხორციელებულმა პროექტებმა. ბევრი კოლეგა ალბათ იტყვის და ყოველთვის ეს არის, ხო, ესა ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებდით, ვაკეთებთ, მაგრამ ნახეთ რაღაცნაირად ერთიან სივრცეში მოგვაგცია აი ამ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესმა, რაც ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან მაგარი რამე ექცდება და რაღაცნაირად აი როიტყან კონტროლზე კონტროლის ისავართ რაღაცა სტარტაპებივითავართ იმიტომ რომ დღეს ჩვენ საზოგადოებას ყველა აი ამ მიმართულებით რასაც ჩვენ ეროვნული სასწავლო გეგმის პრიორიტეტული კომპეტენციები ითვალისწინებს ყველა პანელურად რო შევხედე დღეს წესრიგს იმდანათ არის ყველა მიმართულებით ჩაშლილი ეს კონფერენცია და ეს აქტივობები ესე იგი სკოლებში განხორციელებული რო მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ქვეყანა ჩვენი მოსავლეების სახით თავის სიტყვას იტყვის დიდი მადლობა მეც თავშე She got spent.